ერთი შეხედვით პირველი შთაბეჭდილება ქართულ პოლიტიკაზე, როდესაც იქმნება, როდესაც გვექმნება, არის ის, რომ არსებობს ორი მთავარი პოლიტიკური ძალა, რომელიც ერთმანეთთან კონფლიქტშია და მამასისხლად არის გადამტერებული ერთმანეთზე. და იმდენად დიდია მათი კონფლიქტი და იმდენად, რომ ეს არის არა პოლიტიკური კონფლიქტი, არამედ პერსონალური კონფლიქტი ლიდერებს შორის, რომელიც განსაზღვრავს პოლიტიკურ პროცესებს. თუმცა ამ კონფლიქტს, გარდა იმისა, რომ ეს მიმართულია ერთმანეთის წინააღმდეგ, შეუძლია იმოქმედას ამ პოლიტიკური პარტიების სასარგებლოდაც მეორეს მხრივ. ანუ სარგებელიც მოუტანოს. და ეს სარგებელი მდგომარეობს იმაში, რომ თუ ჩვენ პოლიტიკას წარმოვიდგენთ მხოლოდ ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის კონფლიქტად და თუ ამას დავაჯერებთ ყველა სხვას და დავაჯერებთ პირველ რიგში საზოგადოებას, დავაჯერებთ ამ მრჩეველს, მაშინ მივახწევთ იმას, რომ ელექტორალური მხარდაჭერა, ანუ ამ მომრჩევლის ხმები, მხოლოდ ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის განაწილდება. და საბოლოო ჯამში ისინი არამხოლოდ იბრძვიან ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ აძლიერებენ კიდევაც ერთმანეთს, რადგან ამ მომრჩეველს, გარდა იმისა, რომ საკუთარი მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ, ასევე ერთმანეთისკენ მირეკავენ კიდევაც. და საბოლოო ჯამში ბოროტი იდილია, როდესაც გამოვიყენა ეს ტერმინი, გულისხმობდი სწორედ იმას, რომ ეს მდგომარეობა ორივე პარტიას აწყობს.